43 წლის წინ აშენებულ შენობაში, სადაც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებისთვის საერთო საცხოვრებელია განთავსებული, დღემდე არაფერი შეცვლილა. 400 სტუდენტზე გათვლილ ორ კორპუსში დღეს 255 ცხოვრობს. 4-სართულიან შენობას აქვს რამდენიმე საპირფარეშო და სააბაზანო ოთახი, რომელიც სართულზე მცხოვრებთათვის საერთოა. საერთოა მათთვის სააბაზანოსთან დილით რიგში დგომას, რომელიც სტუდენტების შეფასებით საინტერესოცაა სახალისოც და ახალი მეგობრის გაცნობის შესაძლებლობაც. განსხვავებულია ის გარემო, რომელიც კარებს იქით იშლება. ერთი შეხედვით ამორტიზებულ შენობაში, როგორც თავად სტუდენტები ამბობენ, ნამდვილი სტუდენტური ცხოვრება ჩქებს დამოუკიდებელი არსებობითა და უამრავი მეგობრით. 2012 წლის შემოდგომიდან, და ოქტომბრისთვიდან ალბათ აქ ვარ უკვე. Ну, კარგია ადამიანებთან ურთიერთობა. ბევრი მეგობარი შევიძინე, რომელთანაც ერთადაც ბედნიერად ვნდომე თავისპირადად. ვისწავლე ადამიანებთან ურთიერთობა, დამოუკიდებლო ცხოვრება, თავიდან ცხოვრობდი სამ მეგობართან ერთად, შემდეგ ჩემ დასამეთად ცხოვრობ. Проблемат момцон загаврება ვიძრი არ მომწონს იმიტომ რომ გამომდინარე წეღან როგორც ახსენეთ ადამიანებთან ბავშვებთან ურთიერთობა სტუდენტებთან ანუ არიან სხვადასხვა ფაკულტეტის სტუდენტები და ანუ საინტერესოა ძალიან მასთან ურთიერთობა გარდა მაგისა ანუ სტუდენტური საღამოებიც ეწყობა ვერთობით ხოლმე და ეს არის ჩემთვის ერთ-ერთი ძალიან დადებითი მხარე ამ საერთო საცხოვრებელს და უარყოფით მხარეებს, ნუ ახლა ალბათ უკვე ბევრჯერ გამახვდა მაგაზე ყურადღება, რომ არ არის იმდენად კარგად მიწესრიგებული, როგორც უნდა იყოს ალბათ წესით, მაგრამ ფარავს ამ ყველაფერს ის გარემო, რაც არის. თუ იმის გონია, რომ აქ ცხოვრება ძალიან საშინელება აწდება. აი აბსოლუტურად აი სავსე სტუდენტური ცხოვრები ცხოვრობს აქ ყველა. არის რა თქმა უნდა რაღაც პრობლემები, რომლებიც რომ გამოსწორებულიყო, კარგი იქნებოდა. აი რა არის რაღაცები, რაც ნამდვილად გამოსასწორებელია, აი თუნდაც ძველი წერტილების პრობლემა, რომელიც თქვენ ახსენეთ, როდესაც თითო სართულს მხოლოდ ორი ძველი წერტილი აქვს, ცოტა ისეთი თემა არის, მაგრამ ნუ ასე თუ ისე არის სტუდენტური გარემო, სადაც შეიძლება იცხოვრო. საკმაოდ კომფორტულად თქო ვერ ვიტყვი, თუმცა არც ისე არა კომფორტულად, რომ ცხოვრება არ შეიძლებაოდეს. ეს კი სტუდენტური ქალაქის მეორე ლოკაციაა ალისის ტბაზე, სადაც რამდენიმე თვეა სტუდენტებმა ცხოვრება დაიწყეს. 320 ადგილზე გათვლილი საცხოვრებლიდან დაკავებული მხოლოდ 66-ია. ბაგების საცხოვრებლისგან განსხვავებით ინფრასტრუქტურა აქ მოწესრიგებულია. სტუდენტები კომფორტით გამოყოფილებიან, თუმცა მათთვის დისკომფორტია ტრანსპორტი, რომელიც საცხოვრებლიდან მოშორებით ჩერდება. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ძალიან კარგ პირობებში ვართ, კომფორტს გვიქნიან მაქსიმალურად. მომსახურების კუთხითაც, ინფრასტრუქტურის კუთხითაც, ყოველს პრობლემა და ჩემი პრობლემაც არის, რომ აი ახლოს არ გვაქვს ტრანსპორტი, გაჩერება, ასე რომ ვთქვათ, გვიწევს ამ აღმართისავლა და ნუ ეს ძალიან დისკომფორტია. აქ ცხოვრება აისახა ჩემს აკადემიურ წარმატებაში. გარემო თქვენ შეხედეთ, არის იდეალური გარემო შეიძლება ითქვას, ასევე არის განთვლითი საშუალებები. არ მომწონს სტუდკალაქთან დაკავშირებით, რაც სტუდკალაქს ეხება, უნივერსიტეტს ეხება და ადმინისტრაციას, პირველ რიგში ალბათ ეს შეიძლება ვთქვათ სტუდენტების ნაკლებობა. თავიდან განმოვედით, ვიყავით ძალიან ცოტა სტუდენტები, დაახლოებით 50 სტუდენტი, შემდეგ დაგვემატა, მაგრამ ხედავთ რომ ორი კორპუსია კიდევ, ანუ ჯამში სამი კორპუსია საცხოვრებელი და ერთი კორპუსიც არ არის სავს. სტუდენტური ქალაქის ორივე ლოკაციას ერთი მმართველი ჰყავს. სასაცაკაძე ფიქრობს, რომ ბაგები საერთო საცხოვრებელში ბევრი რამ შესაძლებელია. პროცესის დასაწყებად კი პირველ რიგში სახელმწიფო მეშენობების აკუთრებაში უნდა გადასცეს. ლისის ტბის საცხოვრებელში სტუდენტების პრობლემის მოსაგვარებლად და დამატებითი ავტობუსების დასანიშნად კი მოლაპარაკებები მერიასთან უკვე მიმდინარეობს. 75 წელს ეს კორპუსები აშენებული და რა თქმა უნდა რემონტს საჭიროებს თავიდან ბოლომდე, რასაც ქვია, თავის ოთახებით, ფოიეებით, გარეთა ფასადი და ასე შემდეგ. თითო ლისის საერთო საცხოვრებელი. კომფორტიც არის, ცენტრალური გათბობა, კომუნალურებს არიხთიანოთ და ავეჯი ახალია, საწოლები ახალია, ქეშაგებიც ახალია, თეთროულს ვაძლევთ, თვით ყველა ოთახს აქვს თავისი სველი წერტილი. სტუდენტურ ქალაქში ბევრი რამ დასახვეწია, ბევრიც შესაძლებელი და ბევრიც გამოსაცვლელი, თუმცა ამის მიუხედავად სტუდენტებისთვის აქ ცხოვრება მაინც მომხიბვლელია, რადგან მათი შეფასებით ნამდვილი სტუდენტური ცხოვრება სწორედ ამ კედლებშია.